ქალი ქალია და მარტს გავს, ზოგჯერ ატირებაც იცის. ქალი ქალია და ვარდს გავს, ზოგჯერ ეკლიანი ფიცხი. ქალი ქალია და დედა, შვილიც რომ უყვარს და მამაც, რომ არ დაგივიწყებს მცირეც, არც ერთ ზრუნვასა და ამაქს. ქალი ცოლია და ცდილობს, იყოს შენი ერთი ნეკნი, სანამ შეუძლია სუნთქვა, მუდამ დაიგულე გვერდით. ქალი ნაზია და სუფთა, თუ არ აუმღორიეს გული, თუ არ აიძულეს თქმა და თუ არ დააუღალეს სული. ქალი სათნოა და მშვიდი, გულში ჩაიხუტებს სტუმარს, ბოლო ერთი ლუკმა პურით და სხვა უყველაფროდ თუნდაც. ქალი ქმნილებაა უფლის, შენი უშფოთველი დღეა, სცივა, ზოგჯერ კიდეც ტკივა, მაგრამ ქმარ-შვილისთვის მზეა. ქალი სასწაულის მომსწრეს, 9 თვე დაატარებს მუცელს, ქალი გაუსაძლის ტკივილს, შვილის შობისთვის რომ უძლებს, ქალი მარტიაო ამბობთ, ქალი გაზაფხულობს მუდამ, ისი ფერადით მორცხვი, შენს გარეშე რომ ვერ სუნთქავს, უნდა გაუფრთხილდე სანამ, უნდა გაუფრთხილდე ვიდრე, სანამ შეგიძულებს მანამ, სანამ ჯერ უყვარხარ კიდევ, ქალი დედაა და დარდობს, ქალი ქალია და მარტობს, ქალი ერთგულია მუდამ, ქმარ-შვილს არ დატოვებს მარტო, ქალში ნუ გამოცდით თმენას, იგი უსაზღროა მასში, წავა, უყოყმანოდ წავა, თუკი ღალატობენ მაშინ, ქალი ქალია და ვარდს გავს აპრილს, ჭრელა-ჭორლა მაისს, ქალი ქალია და უყვარს, რაც არ უნდა იყოს მაინც.